კორონავირუსით ინფიცირების მორიგი რეკორდული ნიშნული ინფიცირების 3768 ახალი შემთხვევა 41 გარდაცვლილი პაციენტი და 4055 გამოჯანმრთელებული ასეთია ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა ქვეყანაში ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა 1453 ისევ თბილისზე მოდის კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების მკვეთრი ზრდის მიუხედავად ქვეყანა წერტილოვანი და ლოკალური შეზღუდვების სტრატეგიას ინარჩუნებს და სისტემური შეზღუდვების ამოქმედებას არ გეგმავს. სისტემური შეზღუდვების დაწესების წინააღმდეგნი არიან ეპიდემიოლოგები და ინფექციონისტებიც. ნუცა ტრაპაიძე გვერდება. Coronavirus's დღიური მაჩვენებლის მზარდი დინამიკის მიუხედავად ქვეყანაში სისტემური შეზღუდვები არ დაწესდება. Მთავრობა წერტილოვან და ლოკალურ მიდგომას ირჩევს. Უცხოთა შორის საბჭოს ხდომაზე დღეს ითქვა, რომ ახლა მთავარია არ გადაიტვირთოს ჰოსპიტალური სექტორი და რომ ამ მიმართულებით მიდის მუშაობა. საბჭოს წევრებმა კიდევ ერთხელ გაუსვეს ხაზი პირბადეების დაწესებისა და დისტანციის დაცვის აუცილებლობას, როგორც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრევენციულ იარაღს. Coronavirus's გავრცელების წინააღმდეგ. Მკაცრი ლოკდაუნის წინააღმდეგი არიან ის ინფექციონისტები და ეპიდემიოლოგები, რომლებიც დღეს ქრონიკამ ჩაწერა, მედიკოსები ფიქრობენ, რომ სისტემურ შეზღუდვებს ქვეყნის ეკონომიკა ვეღარ გაუძლებს. სპეციალისტები საზოგადოებას რეგულაციების დაცვისკენ მოუწოდებენ. ნებრივია იმაზე საუბარი, რომ ჩვენ სრულად ვისაუბროთ შეზღუდვების ესეთი ტოტალურ შეზღუდვებზე, როგორც ქონდა დაუშვათ გაზაფხულზე, ამაზე საუბარი არც ერთ შემთხვევაში არ არის, რადგან ეს იქნება ძალიან სერიოზული ეკონომიკური ტვირთის და დარტყმის მატარებელი. Მაგრამ მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა უპირველესია და ამ მიმართულებით მიდის მუშაობა იმაზე, რომ ის შეზღუდვები, რომელიც დღეს დაწესებულია გარკვეულწილად ეს წერტილოვან რეჟიმში, კიდევ უფრო გამკაცრდეს. რასაკვირველია, ხა ეპიდემია რო ძალიან სწრაფი და აღმავალი ტრაექტორით მიდის, ხა ამას ჩვენ ყველანი თვალნათლივ ხედავთ. საერთოდ ლოკდაუნის შემოღება არ შემოღების საკითხი ზოგადად ეს იმდენად ასე ვთქვათ ლოგიკური აუცილებლობიდან გამომდინარეობს ხოლმე. ლოკდაუნი გულისხმობა რასაკვირველია მობილობაზე მოქმედი ფაქტორები. ლოკდაუნი არ ნიშნავს, რომ მაინც ადამიანს ახლა სახლში უნდა გამოვკეტო ჩვენ საქართველოს მოსახლეობა. აქ ლაპარაკია ვირუსის ბუნებრივი გავრცელების ნიშნულზე, ანუ რეპროდუქციულ ინდექსზე, რომელი ღონისძიებები ახდენს გავლენას. ეს არის მობილობის შეზღუდვითი ღონისძიებები, ტრანსპორტთან დაკავშირებული, ვთქვათ, არაესენციალური, ანუ არასაჭირო მაღაზიები. ეს ლოკდაუნი ან გამანადგურებელი სიტუაციის კომპანია და ალბათ იმედი სამგადასახადებლამდე არ მიახლოვის შეება და ისე პატრიოვანი სიტუაციები გამკაცრებული იქნება ლაპარაკი უფრო უფრო აქცენტი ამ მიმართულებით არის და ეს ორი მუშაო თუ აღსრულებს თანხები იქნება ანუ რაც დაწესებულია ის ნაცვლად სწორად უნდა შეგვიძლია იმისთვის რომ კორონავირუსის მეორე ტალღის პირობებში შენარჩუნდეს სამუშაო ადგილები და გლობალური კრიზისით გამოწვეული გავლენა ეკონომიკაზე მაქსიმალურად შემცირდეს, მნიშვნელოვანია ხელისუფლებამ გადადგას დამატებითი ნაბიჯები ბიზნესის მხარდასაჭერად. ეს განცხადება დღეს პრემიერის და ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლების შეხვედრაზე გაკეთდა. გიორგი გახარიამ კიდევ ერთხელ მოისმინა ინფორმაცია ბიზნეს სექტორში არსებული გამოწვევებისა და პრობლემების შესახებ. ბიზნესმენებთან ძალიან ხშირი შეხვედრა გვაქვს, პრემიერ-მინისტრის პერიოდულად ხდება. ვიცით მათი სათკივარი, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან დიდი გლობალური პრობლემის წინაშე ვდგევართ. მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკა თანდათან ჯანსაღდება, რა თქმა უნდა, ამ გაჯანსაღების ტემპი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ყველა პრობლემა იყოს გადაწყვეტილი, განსაკუთრებით ეპიდემიის მომძლავრების მეორე ტალღის პირობებში. აქედან გამომდინარე, ბიზნესის ხარდაჭერის სხვადასხვა მიმართულებაზე იყო ძალიან აქტიური მსჯელობა, ჩამოყალიბდებით და უახლოეს პერიოდში ეს გახდება საჭირო. ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს ბოლო ეტაპი პრაქტიკულად იმ პაკეტების ფორმირებისა, რომელიც ერთის მხრივ ჩვენ მოსახლეობას შეუმსუბუქებს იმ გართულებულ ეკონომიკურ მდგომარეობას, რომლის წინაშე ყველანი აღმოჩნდით, და მეორეს მხრივ ასევე ბიზნეს მხარდაჭერ ღონისძიებებს, როგორც არაერთხელ აღნიშნეთ, ეს ყველაფერი ასახული იქნება ბიუჯეტში და მოკვირაში დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ესე ვთქვათ ცნობილი. პანდემიის დაწყებიდან დღემდე საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 96860 ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი, მაგრამ 77932 პაციენტი უკვე გამოჯამრთელდა. სამწუხაროდ, ინფიცირებულთა მაჩვენებელს ყოველდღიურად ემატება ათასობით ახალი შემთხვევა. დღეს ქვეყანაში კიდევ ერთხელ დაფიქსირდა კორონავირუსის ახალი შემთხვევების ანტირეკორდი. ვირუსული ინფექციით გასული დღეღამის განმავლობაში 3768 მოქალაქე დაინფიცირდა. ყველაზე მეტი ინფიცირებული კვლავ დედაქალაქში ფიქსირდება: თბილისი 1453, აჭარა 676, იმერეთში კი 541 ინფიცირებულია.
ქვეყანაში COVID-19-ის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების ჩამური მაჩვენებელი შეადგენს 96860. გამოჯამრთელებული ადამიანების ზრდის კუთხითაც პოზიტიური დინამიკა ბოლო დღეების განმავლობაში გრძელდება. მათ შორის გამოჯამრთელებული ადამიანების რაოდენობა დღეის მდგომარეობით გადააჭარბა 4000 ერთეულს, ხოლო ჯამში დღევანდელი გამოჯამრთელებულების რიცხვი შეადგენს 4055 პირს. 3768 COVID ინფიცირებულს შორისაა ბობოყვათის ტექსტილის ქარხნის 100 თანამშრომელი. მანამდე კორონავირუს ფაბრიკაში მომუშავე 4 მოქალაქე ემსხვერპლა. რისკს ვერანაირს ვერ ხედავ, იმიტომ რომ სიცხე გვაქვს, უნდა დავჯდეთ სახლში და ვიყოთ იზოლირებული ყველანაირად. ხო და თუ კი მოვალთ ახლა ამას, ნამდვილად ჩვენ ვართ ამნაშავი ამაში. საქართველოში 9 თვის განმავლობაში კორონავირუს 894 მოქალაქე ემსხვერპლა. გასული დღეღამის განმავლობაში კი 41 ინფიცირებული გარდაიცვალა. კორონავირუს ემსხვერპლა ბორჯომისა და ბაკურიანის ეპისკოპოსი ლაზარე. მას თანდევი დაავადებები ჰქონდა. გარდაიცვალა ყოვლად უსამღდელოესი ბორჯომისა და ბაკურიანის ეპისკოპოსი ლაზარე სამადბეგიშვილი. მეუფე ლაზარე სხვა თანხლებ დაავადებებთან ერთად COVID ვირუსის გამოც მკურნალობდა. გამოვთქვამთ დიდ გულისტკივილსა და მწუხარებას ეპისკოპოს ლაზარეს გარდაცვალების გამო. მეორე დღეა ჰოსპიტალში მკურნალობს COVID ინფიცირებული ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი. თენგიზ ცერცვაძეს ფილტვების ორმხრივი პნევმონია, მაღალი ტემპერატურა და სისუსტე აღენიშნება. ბატონი თენგიზი ზოგადი მდგომარეობა ამ სუჩი თითქმის საშუალო სიმძიმის არის, უფრო გამაკმაყოფილებელი. მიმდინარეობს მკურნალობა, პროგნოზი კეთილსაიდან. საგანგაშო არა, ფიქრებისაცება არ კიბატონო. პაციენტის მხოლოდ სახელი და ქვეყანაში არსებული ეპიდვითარების ფონზე კრიტიკულად მნიშვნელოვანია ბინაზე მკურნალობა. ამ მიმართულებით გურჯაანის ჯეო ჰოსპიტალსის ონლაინ კლინიკაში პაციენტების მართვის ვიდეო კონსულტაცია დაინერგა, რაც ნიშნავს, რომ მედიკოსები შეძლებენ პაციენტები ვიზუალურად შეაფასონ. დავამატეთ გარკვეული იგივე აპარატურა, იგივე ტრეინინგი სტაფის და ასე ვთქვათ, ვახორციელებთ ეს დღეს გუშინ და რამდენიმე დღეა იმედის აქტიური კონსულტაცია პაციენტთან. ყველა შემთხვევა აბსოლუტურად იყო დამაკმაყოფილებელი პაციენტისთვის და აქედან უმეტესობა მათგანისთვის მოიხსნა პრობლემა ის, რომ აღარ ჭირდებოდათ 18-ში დარეკვას. ამ ეტაპზე ინფიცირების 18008 აქტიური შემთხვევაა, მათგან 5869 კლინიკაში მკურნალობს. ქვეყნის მასშტაბით 823 პირის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. კრონიკა რვა საათზე დასრულებულია, დღის ყველა სიახლე შეგეძლოთ.